პრემიერი ნიუ-იორკში ქვეყანაში, რომელსაც ცოტა ხნის წინ ურთიერთობის გადახედვით დაემუქრა. ვიზიტი შტატებში ასეთ ჰედლაინს გვთავაზობს სამთავრობო მედია, თუმცა ვიზიტი რთულად შეიძლება დაერქვას გამგზავრება შტატებში, სადაც პრემიერის მაღალი რანგის შეხვედრების შესახებ დეტალური ინფორმაცია არ ჩანს, არ გასაჯაროვებულა. საერთო ფოტოზე უხერხულად მდგარი კობახიძე ამა თუ სამიძე ჩვენ ბევრჯერ გვინახავს. ახლაც დიდი ალბათობით ის შექმნის ქვეყნის იზოლაციის მოვიხარცურად, მაგრამ მოვლენებს წინ მაინც არ გაუსწროთ. პრემიერი სიტყვით კაიროს ასამბლეაზე გამოდის ერთის მხრივის უმნიშვნელოვანესი ტრიბუნა, მეორე მხრივ პოლიტიკის ექსპერტების თქმით ეს ტრიბუნა ხშირად დაუთმეათ მათ შორის ავტორიტარული ლიდერებისთვისაც. მოკლედ ვითარება სახარბელო არ არის და კობახიძის სასურველი გადატვირთვაც არ ჩანს, უფრო პირიქით ყველაფერი მძიმდება. წრები წროვდება ოლიგარქი ივანიშვილის ირგვლივ. მაშინ როცა ივანიშვილი კიდევ უფრო გამდიდრდა, მაშინ როცა მისმა ქონება მორიგი რეკორდი მოხსნა, სამი დღის წინ გამოქვეყნებული მონაცემით 7 მილიარდს გადასცა. მისი გუნდის მოჩვენებითი პოლიტიკური უდარდელობა სწორედ ამ დროს დაარღვია სანქციების ანონსმა. ამერიკის ხმის ინფორმაციით არაერთის განმეორებული გაფრთხილება უკვე დოკუმენტის პროექტი. ამ თემაზე ჩვენ დღეს ხშირად მოგვიწევს ვახსენოთ განკარგულება ნომრით 14024. ეს არის განკარგულება პრეზიდენტ ბაიდენის ხელმოწერით და ვიდრე მის შინ არ სუფრო სხვადი მიმოვიხილოთ, თქვათ როგორ იყო ოცნების რეაქცია ამ ანონსზე. ივანიშვილს ვერ დააშანტაჟებენ, ის ფაქტობრივად სანქცირებულია, ამბობს თბილისის მერი, რომელიც პასუხს ვერ სცემს კონტრკითხვას. თუ სანქცირებულია, მაშინ როგორ იზრდება მისი ქონება თან რეკორდულად? ივანიშვილი შეულებრივად სანქცირებული, ამასთან დაკავშირებით თვითონაც რამდენჯერმე გააკეთა განცხადება. ესე იგი, ადამიანმა ყველა ინსტანციაში მოიგო სასამართლო იცით, რომ მისი თანხები გაჩერებული არის, იმის მიუხედავად, რომ ყველა სასამართლო გადაწყვეტილება არის მის სასარგებლოდ. Ну, აქ არის ახლა შეულებრივი პოლიტიკური გადაწყვეტილება, პოლიტიკური შანტაჟი იმისა, რომ მან დათმოს ქვეყნის ინტერესები იმისთვის, რომ მოხდეს იმ თანხების გამოთავისუფლება. თუმცა ეს არ და ვერ მოხდება და ადამიანს სანქცირებული რო იყოს არ შეუძლია მისი თანხები თუ დაყადაღებულია, ვერ გამოაქვს ბანკიდან და ასე შემდეგ და ადამიანი სანქცირებულია, ხონება როგორ გაიზრდება? გაძარცვეს ეს ადამიანი ბანკმა, შემდეგ მოიგო ყველა სასამართლო, ამას ემატება ის პოლიტიკური მოვლენები და პროცესები, რაც ხდება ბოლო წლების განმავლობაში და პირდაპირ დაიწყეს შანტაჟი ამ ადამიანის მის თანხებთან დაკავშირებით, რომ და ქვეყნის ინტერესები. Ну, де факто санкცირებული არის ახლა თქვენ მამას ინდისე დაახვეს, გინდასე. პოლიტიკური წინასწარმეტყველების ჟანრი კალაძის ძლიერი მხარე ნამდვილად არ არის. რუსული კანონის მიღების შემდეგ მაგალითად ის დაბეჯითებით ამბობდა, რომ სანქციები არ იქნება. ახლა კი როგორც ჩანს, სწორედ რუსული კანონი ექცევა ივანიშვილის პოლიტიკურ განაჩენად. კონტრასტისთვის ძველი კომენტარიც გავხსენოთ. საერთოდ პრობლემას ვერ ხედავ, არც იმას ველოდები, რომ ვინმე იქნება დასანქცირებული, იმიტომ რომ არაფერი არ გაგუკეთებია ისეთი, რომ სანქციებს ქვეშ მოექცეთ. როგორ შეიძლება სანქციები დაუწესოს ადამიანებს, რომლებიც იღებს საკუთარ ქვეყანაში კანონს? დაწუნებული ვარ იმაში, რომ არანაირი სანქციები არ იქნება. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ დრო მოვიდა. სანქციები კი არის გაფრთხილების სიგნალი თან არამხოლოდ ოლიგარქისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის. ივანიშვილის სანქცირება რისკის ქვეშ აყენებს არამხოლოდ მის მზარდ ფინანსურ აქტივებს, არამედ მთელს ფინანსურ სისტემას საქართველოში, რადგან ნებისმიერმა კერძო ბანკმა, რომ დაარღვიოს სანქციების სისტემა ივანიშვილის გასაცავად, ჩამოინგრევა მთელი საბანკო სისტემა. მას სანქცია არ აღწევს. ივანიშვილი მეტასტაზებივით არის მოდებული. მიწები, სასტუმროები, საქართველოს თაიდელბერგის ცემენტი გააგდეს და ირაკლი რუხაძესთან ერთად მთლიანად 100% ფლობს საქართველოს ცემენტი ბანკის წარმოების. რუხაძე, სატო ვახსენები, რუხაძე ივანიშვილი არიან ამერიკული სანქციების სამართლებრივი განმარტებით აფილირებული პირები. ივანიშვილის სანქცია ნიშნავს რუხაძის დასანქცირება. ივანიშვილის დასანქცირების ეფექტები იმდენად მძიმე იქნება, რომ ქვეყანას ძიმედ დარტყამ. ეროვნული ბანკის ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ქადაგიძის თქმით, სანქცირება ქვეყანას ჩააყენებს ჩამორჩენილი აფრიკული დიქტატურების რიგში, სადაც ბიზნესი უბრალოდ მოკვდება. თავად სანქცირებული კი საერთაშორისო მასშტაბით იქცევა პოლიტიკურ კეთრონად. სანქციები არის ყველაზე ეფექტური მექანიზმი
მილიარდერებისთვის განსაკუთრებით ის დიდარი ადამიანებისთვის, ვისაც ფულის წარმომავლობა არ არის ხარტი და განსაკუთრებით მათთვის, ვისაც ფულის წარმომავლობა უკავშირდება რუსეთს, ირანს, ან ისეთ არათავის სხვა ქვეყნებს მარტივად რო თქვა. მათთვის ეს ნიშნავს ტოტალურ კეთროვანებად ქცევას, კეთროვანი თანამედროვე სამყაროსთვის ნიშნავს, რომ არავის არ უნდა ჩვენთან ბიზნეს ოპერაცია ან ნებისმიერი საქმიანი გარიგვა. ახლა უფრო დეტალურად ვთქვათ, რას გულისხმობს ამერიკის მის ინფორმაცია და რატომ არის ეს სანქციების რეალური როგორც არასდროს. ინფორმაციას, რომელიც ამერიკის ხმამ გავრცელა, ყავს 4 წყარო, თეთრი სახლის 2 მაღალჩინოსანი ადმინისტრაციასთან დაახლოებული 2 პირი. მათთან ინტერვიუში ირკვევა, რომ სანქციათა პაკეტზე იმუშავა როგორც სახელმწიფო დეპარტამენტმა, ისე ამერიკის ხაზინამ, რომელმაც ბოლოს დაასანქცირა უცნობი ძალონები და პრორუსი პროპაგანდისტები. თავარი სიახლე არის ის, რომ ის რაც ამდრომდე განიხილებოდა, უკვე არსებობს როგორც შეთანხმებული პაკეტი. ის უბრალოდ ელოდება მწვანე შუბს. აინც რას გულისხმობს ბაიდენის ჯერ კიდევ 2021 წელს გამოცემული განკარგულება, რომელსაც სანქციების სამართლებრივ საფუძვლად მოიხსენიებს გამოცემა. სწორედ ამ ბრძანებით განკარგულება 14.04-ით პუნქტები ასეთია, როდესაც იყენებენ მას. პირველი ეს არის მავნე კიბერაქტივობა და დეზინფორმაციული კამპანიები, მარტივად რომ ვთქვათ, ტროლბოტებისთვის არის ეს პუნქტი. მეორე არის შტატების და მისი მოკავშირეების დემოკრატიული ინსტიტუტების ძირის გამოთხრა, რუსეთის ეკონომიკის სექტორებში თავდაცვასა და ენერგეტიკაში ქმედება, რუსეთის ოკუპაციის უკრაინაში აგრესიის მხარდაჭერა და ადამიანის უფლებების დარღვევა, მთელი რიგი პუნქტებია, კორუფცია, რეპრესიები, ასე შემდეგ. ამ პუნქტებიდან, რომელსაც ხედავთ, რომელი ესადაგება ივანიშვილს, ერთი შეხედვით ალბათ ყველა, მაგრამ ჟურნალისტი ანი ჩხიკვაძის წყაროს სამ ძალიან კონკრეტულ მიზეზს ასახელებს და ამბობს, რომ ეს სამი მიზეზია: პირველი, ინფორმაცია, რომ ივანიშვილმა განავითარა ურთიერთობა რუს ოლიგარქებთან; მეორე, რომ მან გადადგა ნაბიჯები რუსეთს ჰქონდა მეტი წვდომა საქართველოს ბაზარზე; და მესამე, ივანიშვილმა გარკვეული ქმედებები რუსეთის სადაზვერვო სამსახურის მითითებით გაატარა. აი ამ სამ პუნქტს გავყვეთ, თქვათ, საჯარო წყაროებიდან რა გვაძლევს მტკიცებულებას თითოეულ მათგანზე. პირველი პუნქტი: ურთიერთობის განვითარება რუს ოლიგარქებთან. პირველი აქ ალბათ ხვახსენდება ერტუშენკოვი, სანქცირებული რუსი ოლიგარქი, რომელმაც წარმომადგენელი ალი უზდენოვი გამოაგზავნა პრემიერ ღარიბაშვილთან შესახვედრა და ჩვენ არ ვიცით, რაზე გარიგდნენ, მაგრამ ამ ამბიდან მედია მეხსერებას დარჩა ივანიშვილის ახალი მეტსახელიც ბორინკა დარანკოვი. Боренька, привет, родной. Привет, родной, привет. Боренька, ну скажи, пожалуйста, значит, да. Парень мой приехал, Али, ну ты его да, знаешь. Да, да. И что, ты можешь встретиться, нет? კორუფციის მკვლევარები ხსენებენ სხვა გვარებსაც. ალექსანდრ აბრამოვი, რუსი სანქცირებული ოლიგარქი, რომლის ოჯახის წევრსაც მიყიდეს ლაგუნავერე და ყოფილი აბრეშუმის ფაბრიკა. ალიშა რუსმანოვი, კიდევ ერთი რუსი სანქცირებული ოლიგარქი, ერთი წლის წინ აღმოჩნდა, რომ ანგარიშები გააჩნია ივანიშვილის გარემოცვასთან დაკავშირებულ ლიბერტი ბანკში. დავით ხიდაშელი მაყურებელს შესაძლოა ყველაზე კარგად ახსოვს რუსეთის თავდაცვის სამინისტროდან რუკების ბრჭყალებში ჩამომტანი კიდევ ერთი ოლიგარქი, გარკვეული დროით როგორც აღმოჩნდა საქართველოს თავდაცვის მინისტრის მრჩეველიც კი იყო. ტანსიაში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ფიგურა ოთარ ფარცხალაძეა, ქვეყნის ყოფილი მთავარი პროკურორი და ივანიშვილის ოჯახის ახლობელი. ის ახლა რუსეთის მოქალაქეა და დასანქცირებულია FSB-ს მითითებით ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე ზეგავლენის მოხდენის მცდელობისთვის. FSB-სთან თანამშრომლობა კი ივანიშვილის სავარაუდო სანქცირების მიზეზებში არის მესამე, ეს ამას ამბობს წყარო, რომელიც ესაუბრება ამერიკის ხმას. მეორე პუნქტიც არ გამოვტოვოთ, რომელიც ეხებოდა რუსეთისთვის ბაზარზე წვდომის მიცემას და აქ IDFI-ის ახალი კვლევა მოუშოლიათ, რომელიც სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებზე დაყრდნობით მომზადდა. ისტორიული მაქსიმუმი, ასეთია ამ კვლევის ორსიტყვიანი შეჯამება. ბაზარზე არის 37400 რუსული კომპანია, მათგან 30000, ანუ აბსოლუტური უმრავლესობა, დარეგისტრირდა რუსეთის მიერ უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ 2022-ის შემდეგ. რუსული მსხვილი კომპანიები ქართულ ეკონომიკაში ხშირ შემთხვევაში არიან ოფშორული ან შუამავალი კომპანიების მეშვეობით. ეს ართულებს იმის დაზუსტებას, კონკრეტულად ვინ არის ამა თუ იმ კომპანიის უკან, შესაბამისად რიცხვი, რომელიც გაჩვენებთ, კიდევ უფრო დიდი შეიძლება იყოს. ხშირად ორმაგი მოქალაქეობის პირებსაც სრულყოფილად არ აღრიცხავს სტატისტიკის ეროვნული სამსახური.
მოკლედ საეჭო გარემოებები თუ მტკიცებულებები საჯარო წყაროებშიც არის ბევრი და ვნახოთ როდის მოხდება ამ ყველაფერ შედეგი რა მოხდება მაშინ თუ სანქციები სწორედ 1024 განკარგულებით დაწესდება რა არის სავარაუდო საფრთხეები ეს არის სანქცირებული სქონებისა და ინტერესების გაყინვა შტატების იურისდიქციაში ამერიკულ კომპანიებს და მოქალაქეებს ეკრძალება სანქცირებულთან ურთიერთობა ხდება პირის იზოლაცია გლობალური ფინანსური სისტემიდან ხსელდება მასზე სავიზო შეზღუდვა სანქციები ართულებს საბანკო მომსახურებაზე წვდომას უცხოური კომპანიები რომლებიც გარისკავენ სანქცირებულ პირთან თანამშრომლობას შესაძლოა თავადაც დასანქცირდნენ ამერიკის ხმის წყარო არ ამბობს როდის ამოქმედდება ეს სანქციები 26 ოქტომბრის არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ მანევრირების რამდენად დიდი სივრცე დარჩა ივანიშვილს ახლა როცა შტატების მხრიდან ყვითელი ბარათია ნაჩვენები წინა ბლოკში გადაცემის გიორგი ხატიაშვილმა სწორედ ასე თქვა თავად ოლიგარქი როგორც ვიცით მიიჩნევს რომ კარგახანია სანქცირებული ამ თემით დიდი ხანია სპეკულირებს და ამ ყველაფერს კრედიტსვისთან დავას უკავშირებს სწორედ მისი ყოფილი ადვოკატი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი ივანიშვილის და ვიქტორ ეფიანის საქმიანი გზები დიდი ხანია გაიყო ეს გასულ წელს მოხდა ამ დავის გამო ივანიშვილმა შეხოთაშორის უარი უთხრა ჯეიმს ის პირისპირ შეხვედრაზე მაშინ ქვეყნის პრემიერმა ირაკლი ყობახიძემ სწორედ დე ფაქტო სანქცირება დაასახელა შეხვედრაზე უარის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად